დაეჭემით დაიწყოს და გაგრძელდეს ეკლესიაში განწმენდა. ასეთი კომენტარი გააკეთა საპატრიარქოსთან ჩხონდიდელმა მიტროპოლიტმა პეტრემ. თითაც უპასუხა კითხვას შესაძლოა თუ არა განეხილონ მისი საკითხი წმინდა სინოდის სხდომაზე. მეუფე პეტრეს თქმით, პირადად მისთვის წმინდა სინოდის სხდომაზე განსახილველი საკითხები უცნობია. ასევე მისთვის უცნობია იქნება თუ არა ერთ-ერთ საკითხად წარმოდგენილი გიორგი მამალაძის საქმე. საკითხები სამწუხაროდ არ არის ჩვენთვის ცნობილი. ჩემთვის პირადად შემთხვევ უფალს, რომ სული წმინდა უძღოდეს წმინდა სინოდის ხდომას და ღირსეულად ჩატარდეს, ობიექტურად, მიუკერძოებლად და სამართლიანად გადაწყდეს ყველა საკითხი. ჩემით დაიწყოს და გაგრძელდეს ეკლესიაში განწმენდა.